საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კახეთის რეგიონალურმა კოორდინატორმა ზურა მირზიკაშვილმა დღესდღეობით დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ბრიფინგი გამართა. მედიასთან მან კახეთის მუნიციპალიტეტში საკრებულოს ფრაქციების ინიციატივების სიმცირეზე ისაუბრა. მირზიკაშვილის თქმით 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებიდან დღემდე კახეთის 8 მუნიციპალიტეტის 59 ფრაქციას სულ 15-მდე ინიციატივა აქვს ინიცირებული. 59 ფრაქციიდან ჩვენ გვაქვს დაახლოებით 15-მდე ინიციატივა. Ჩვენ გვაქვს სურათი, როდესაც ფრაქციების შესანახად მუნიციპალიტეტიდან ამ დროის განმავლობაში დახარჯულია დაახლოებით 1.800.000 ლარზე მეტი და შესაბამისად რეგისტრირებული ინიცირებული ინიციატივების რაოდენობა არის ძალიან დაბალი. Ერთი თუ დრო თქვათ, ეს არ არის თანაზომადი იმ სამუშაოსი, რა სამუშაოსაც ახორციელებენ საკრებულოს წევრები ფრაქციების ეგიდით.